გამარჯობა. დაფიქრებულ ხართ, რას ნიშნავს, როცა ერთი კონკრეტული დღე, აი მაგალითად 4 ოქტომბერი, შეიძლება ქვეყნისთვის იყოს, ყველაფერი ან არაფერი. დღეს სწორედ ასეთ გეგმაზე ვისაუბრებთ. გეგმაზე, რომელსაც მისი ერთ-ერთი მთავარი ფიგურა, პაატა ბურჭულაძე, საქართველოსთვის გადამწყვეტ მომენტად განიხილავს. მოდით, ჩაუღრმავდეთ. აი ეს ციტატა. 4 ოქტომბერი იწყება და მთავრდება 4 ოქტომბერს. ყველაფერს ამბობს, არა? ძალიან ძლიერად ჟღერს, რაღაც საბოლოოს და შეუქცევადის განცდას ტოვებს. მაგრამ მოდით გავარკვიოთ, რას ნიშნავს ეს სინამდვილეში. აი, პრაქტიკაში როგორ უნდა იმუშაოს და საერთოდ როგორ შეიძლება ერთმა დღემ მთელი ქვეყნის ბედი გადაწყვიტოს. იმისთვის, რომ ამ გეგმაში კარგად გავერკვეთ, მოდით ყველაფერი ეტაპობრივად გავიაროთ. ჯერ ვნახავთ, საიდან იწყება ეს ყველაფერი, ანუ რა არის მთავარი მოწოდება. მერე გავაანალიზებთ, რატომ მაინც და მაინც ეს ერთი დღეა ასეთი მნიშვნელოვანი. ამის მერე ჩაუღრმავდებით თვითონ მექანიზმს, აი ამ ეროვნულ კრებას, რა არის და რით განსხვავდება ჩვეულებრივი პროტესტისგან. მერე ვნახავთ, რა არის საბოლოო მიზანი, მესამე რესპუბლიკის იდეა. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ რისკებზეც, რას ელოდებიან თავად ორგანიზატორები. დავიწყოთ. ყველაფრის საწყისი წერტილი ფაქტობრივად არის ერთი მთავარი მოწოდება, ხალხის შეკრება. ანუ მთელი ამ გეგმის საფუძველი არის გრანდიოზული ძალიან დიდი აქცია, რომელიც 4 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე იგეგმება. და აი ეს რიცხვი 271 ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კონტექსტი გავიგოთ. საქმე იმაშია, რომ 4 ოქტომბრის აქცია ციდან არ ჩამოვარდნილა. ეს არის 271 დღის, წარმოგედგინიათ, 271 დღის უწყვეტი პროტესტის კულმინაცია. ანუ ეს არის რაღაც ძალიან ხანგრძლივი პროცესის ლოგიკური ფინალი. კარგი, მაგრამ აქ ბუნებრივად ჩნდება კითხვა, ხო? თუ პროტესტი ამდენი ხანია გრძელდება, რატომ არის მთელი ფოკუსი მაინც და მაინც ერთ დღეზე? რატომ არის ეს 4 ოქტომბერი, ასე თქვათ, განკითხვის დღედ გამოცხადებული? პასუხი ორგანიზატორების მხრიდან ძალიან პირდაპირი და კატეგორიულია. 4 ოქტომბერი არის ბოლო შანსი. всё, მეტი არა. მათი ლოგიკით, ეს ის წითელი ხაზია, რომლის მერეც მათი აზრით მოქმედი ხელისუფლება ძალაუფლებას საბოლოოდ და სამუდამოდ გაიფორმებს. როგორც თავად ბურჭულაძე ამბობს, 5 ოქტომბერს უკვე უბრალოდ გვიანი იქნება. ანუ კლასიკური სიტუაცია, როცა ყველაფერი ერთ კარტზეა დადებული, ყველაფერი ან არაფერი. და მოლოდინების მასშტაბი რომ უკეთ დავინახოთ, აი ამ ციტატას დააკვირდით. ორგანიზატორები ფიქრობენ, რომ თვითონ აქციამდე შექმნილი წნეხი იმდენად ძლიერი იქნება, რომ მათი პროგნოზით ქვეყნის არაფორმალური მართველი 3 ოქტომბრისთვის უკვე საქართველოში აღარ იქნება. ეს რა თქმა უნდა წარმოუდგენელად თამამი განცხადებაა, ხომ? და ეს აჩვენებს, რომ ისინი მოვლენების ძალიან სწრაფ და თანაც მშვიდობიან განვითარებას ელიან. კარგი, მიზნები გასაგებია, საკმაოდ ამბიციურია, მაგრამ ასეთი რამის მისაღწევად ხომ უბრალო აქცია საკმარისი არ იქნება? ხო და როგორ აპირებენ ამის გაკეთებას? პასუხი იმალება ერთ ძალიან მნიშვნელოვან კონცეფციაში, რომელიც ამ შეკრებას ყველა სხვა აქციისგან განასხვავებს. საქმე იმაშია, რომ ეს არ არის პროტესტი, ეს არის ეროვნული კრება. და რას ნიშნავს ეს ეროვნული კრება? გეგმის ავტორების მიხედვით, ეს არ არის ისეთი აქცია, სადაც ხალხი გამოდის და ხელისუფლებას რაღაცას თხოვს ან რაღაცას უპროტესტებს. არა, ეს არის შეკრება, სადაც მოქალაქეები სპეციალური მანდატების გამოყენებით თავად პირდაპირ იღებენ გადაწყვეტილებებს, ანუ ფაქტობრივად თვითონ ქმნიან კანონებს. მთავარი იდეა აქ მოთხოვნა კი არა, პირდაპირი მოქმედებაა. მოდით უფრო მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, 4 ნაბიჯად დავყოთ ეს პროცესი. პირველი ნაბიჯი, ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბება. მეორე, სცენიდან აცხადებენ მთავარ გადასაწყვეტ საკითხებს. მესამე, ხალხი ხმას აძლევს ამ სპეციალური წინასწარ დარიგებული მანდატებით. და მეოთხე, ყველაზე საკვანძო მომენტი, ამ კრების გადაწყვეტილებას, ანუ ხალხის პირდაპირ ნებას, ენიჭება კანონის ზალა. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს ფაქტობრივად პირდაპირი დემოკრატიის მცდელობაა, რომელიც არსებულ ინსტიტუტებს, პარლამენტს და ასე შემდეგ საერთოდ გვერდსული. კარგი, თქვათ, ეს ყველაფერი მოხდა. მაგრამ ეს ხომ მხოლოდ პირველი ნაბიჯია, რა იქნება მერე? აი აქ ჩანს, რომ ამ გეგმის მიზანი ბევრად უფრო შორს მიდის. იდეა არის სრულიად ახალი სახელმწიფოს, მესამე რესპუბლიკის დაფუძნება. და ამ იდეას რომ კარგად ჩავწვდეთ, ცოტა ისტორიული კონტექსტიც გვჭირდება. ანუ საუბარი არაა უბრალოდ მთავრობის შეცვლაზე, საუბარია საქართველოს ისტორიაში ახალი ფურცლის გადაშლაზე. ხო გვახსოვს 1918 წელს იყო პირველი რესპუბლიკა, 1991 წელს მეორე. ხო და ამ გეგმის მიხედვით 4 ოქტომბერს საფუძველი უნდა ჩაეხაროს მესამე რესპუბლიკას. კი, მაგრამ რაზე უნდა იდგეს ეს ახალი მესამე რესპუბლიკა? როგორც ჩანს, გეგმა 4 ძირითად ბოძს ეყრდნობა. პირველი და მთავარი ეს არის ახალი კონსტიტუცია. მეორე, როგორც ამბობენ, უკვე არსებობს სხვადასხვა საექსპერტო ჯგუფი, რომლებიც სამართლის, ეკონომიკის და დიპლომატიის მიმართულებით მუშაობენ რეფორმებზე. მესამე, ძალიან დიდ აქცენტს აკეთებენ ქართული დიასპორის ჩართულობაზე. და მეოთხე, საკმაოდ საინტერესო დეტალი, მომავალი არჩევნების ჩატარებას ციფრული ტექნოლოგიებით გეგმავენ. ეს დეტალები გვაჩვენებს, რომ რაღაც მოსამზადებელი სამუშაოები, როგორც ჩანს, უკვე მიმდინარეობს.
ცხადია, ასეთი რადიკალური გეგმა რისკების გარეშე არ არსებობს. თანაც ძალიან დიდი რისკების გარეშე. რა შეიძლება გართულდეს? საინტერესოა, რას ფიქრობენ ამაზე თავად ორგანიზატორები. მოდით ვნახოთ, რა დაბრკოლებებს ხედავენ და როგორ აპირებენ მათთან გამკლავებას. და აი აქ გვაქვს ერთი შეხედვით ძალიან პარადოქსული განცხადება. ორგანიზატორების თქმით, მათი ყველაზე დიდი მოკავშირე არის ქართული ოცნება. რას ნიშნავს ეს? მათი ლოგიკით, სწორედ მართველი პარტიის ნაბიჯებმა და ქმედებებმა მისცა ამხელა ბიძგი და мотиваცია საპროტესტო მოძრაობას. კონკრეტულად, რას მიიჩნევენ მთავარ საფრთხედ? მათი აზრით, ესენი არიან ხელისუფლების მიერ მართული პროვოკატორები და როგორ აპირებენ ამასთან გამკლავებას. მთავარი თავდაცვის მექანიზმი, როგორც ამბობენ, არის თავად ორგანიზებული მოქალაქეები. მათ ევალებათ, რომ ნებისმიერი პროვოკატორი მშვიდობიანად განაიარაღონ და გაანეიტრალონ, რომ აქციამ მშვიდობიანი ხასიათი არ დაკარგოს. და ბოლოს, რატომ არის დღის წესრიგში მოლაპარაკებები, რატომ არ ჯდებიან დიალოგზე? პასუხი აქაც ძალიან მკაფიოა. იმიტომ რომ მათი თქმით, მოქმედი ხელისუფლების მიმართ ნდობა არის ნული. შესაბამისად, დიალოგს უბრალოდ დროის ფუჭკარგვად თვლიან. მათი მთავარი არგუმენტი მარტივია: თუ ნდობა არ არის, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? საბოლოო ჯამში თუ დაუკვირდებით 4 ოქტომბრის ეს გეგმა ერთ ძალიან დიდ, ფუნდამენტურ კითხვას გვიტოვებს. და ეს კითხვა მარტო საქართველოს არ ეხება, ის უნივერსალურია. კითხვა ასეთია: სად გადის ის ზღვარი, როდესაც ხალხის პირდაპირი ნება უფრო მნიშვნელოვანი ხდება, ვიდრე ფორმალური დაწერილი კანონები და ინსტიტუტები? ეს არის მარადიული კითხვა ძალაუფლების ლეგიტიმურობაზე და ამ კითხვაზე საბოლოო პასუხს როგორც წესი მხოლოდ დრო და ისტორია იძლევა.